1988 წლის 9 თებერვალს თბილისში 21 კაციანი შეიარაღებული ჯგუფი, რომელშიც ქართველების გარდა 6 ჩეჩენი შედის, პრეზიდენტ შევარდნაძის ლიკვიდაციისათვის ემზადება. ამ ბოლო 10 დღეში ეს უკვე მათი მესამე მცდელობაა. შეთქმულებმა უნდა მოკლან ედუარდ შევარდნაძე, დაეწყონ აჯანყება და ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება აღდგენილად გამოაცხადონ. ჯგუფს გამსახურდიას გვარდიის პოლკოვნიკი 30 წლის გოჩა ესებუა ხელმძღვანელობს. შეთქმულებმა ესებუასაგან ჯერ კიდევ წინა დღეს მიიღეს სიგნალი, რომ 9-ში ოპერაცია უნდა ჩატარებულიყო. ყველა მათგანი დღის მეორე ნახევარში ქალაქის სხვადასხვა ადგილზე უნდა შეკრებილიყო და სპეციალურად ამ საქმისთვის შეძენილ მიკროავტობუსის გამოჩენას დალოდებოდა. ახლა ისინი დანიშნულების ადგილზე ელიან მანქანას. ხათებელოს ედუარდ შევარდნაძე სახელმწიფო კანცელარიაში ჩვეულ რეჟიმში მუშაობდა. ის დილის 9 საათიდან გვიან ღამემდე დროის უმეტეს ნაწილს სწორედ ამ შენობაში ატარებდა. სულ ცოტა ხნის წინ აზერბაიჯანში ყოფნის დროს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს კახა თარგამაძეს მისმა რუსმა კოლეგამ ანატოლი კულიკოვმა უთხრა, რომ შევარდნაძის წინააღმდეგ ტერორისტული აქტი მზადდებოდა. თუმცა საუბარში მეტი კონკრეტული არაფერი თქმულა. ქართველი ძალონები კულიკოვის ინფორმაციას განსაკუთრებული ყურადღებით მოეკიდნენ. გაძლიერდა შევარდნაძის დაცვის სამსახური. ეს არ იყო რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია, მაგრამ სულ იყო. მოხდება ტერაქტი, მზადდება ტერაქტი. ეს ზოგადი ხასიათის ინფორმაციები არ დაწყებულა არც 17-ში, არც 94-დან მოყოლებული და ამ ხნის განმავლობაში ორი ტერაქტი მოხდა. 1995 წელს მოხდარი ტერაქტის შემდეგ შევარდნაძე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დაცული პრეზიდენტი გახდა. საბჭოთა ვოლგის ნაცვლად პრეზიდენტმა გერმანელების ნაჩუქარი დაჯავშნული მერსედესი დაიწყო მოძრაობა. ხოლო მის უსაფრთხოებაზე ამერიკაში მომზადებულმა პირადმა დაცვამ და სახელმწიფო დაცვის რამდენიმე ათასი ერმა სამსახურმა დაიწყო ზრუნვა. შევარდნაძის დაცვისაგან განსხვავებით, ესებუას რაზმი ამერიკელებს არ მოუმზადებიათ. მათ სპეციალური სამხედრო წვრთნა 5 თვის განმავლობაში ჩეჩნეთში, გროზნოსაგან არც თუ ძალიან შორს, ავტურის სამხედრო ბაზაზე გაიარეს. ვინ იყო ის ხალხი, ვისაც შევარდნაძის კვლელობა და დამხობილი ხელისუფლების აღდგენა ჰქონდა ჩაფიქრებული? რა ამოძავებდათ ამ ადამიანებს? ყველა მათგანი საქართველოს პირველი პრეზიდენტის, ზვიად გამსახურდიას გვარდიის მეომარი იყო, რომლებიც აქტიურ მონაწილეობას იღებდნენ 1991-93 წლებში ატეხილ სამოქალაქო ომში. ისინი შევარდნაძის ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში დამარცხებული სამხედროები იყვნენ, თუმცა დანებებას ჯერ კიდევ არაპირებდნენ. მიზანი იყო ამის მოშორება, რომელიც საქართველოს უღალატა, ერთს უღალატა. ერთის მოღალატა ის იყო, რომ საქართველოს პირველი პრეზიდენტს რო კლავს კაცი, ეს არის ღალატი. მათი ინსტრუქტორები ჩეჩნების გარდა არაბი მეომრებიც იყვნენ. ისინი კარგად ფლობდნენ ყველა ცეცხლსასროლ იარაღს, იცოდნენ როგორ ემოქმედათ ექსტრემალურ სიტუაციაში. სამხედრო მომზადება მკაცრი კონსპირაციის პირობებში მიმდინარეობდა. კონტაქტი არ ჰქონდა ჩვენ და თუ ვინმე მოვიდოდა, იქ უნდა მისულიყო ის, ვისაც თავიანთი ენა ვიცოდა ისეთი. ძირითადად უნდა ყოფილიყო იქ ვაჯიში ყველაფერი გრანატომიერით ან მუხით. ჯგუფი გოჩა ესებუამ სამეგრელოში შეკრიბა. გოჩა სწავდა იქ ნაცნობები ჩეჩნეთში, იმიტომ აქედან დევნიდნენ. პირველ ომში ჩეჩნეთთან ერთად იწყებულობდა იქ მონაწილეობას და იცნობდა იქაურობას. ჩეჩნეთში ხუთთვიანი მოზადების შემდეგ მებრძოლები თბილისში ნაწილ-ნაწილ 4 ჯგუფად შემოვიდნენ. მათ საქართველოს დედაქალაქის სხვადასხვა ობაში რამდენიმე კონსპირაციული ბინა იგირავეს. 9 თებერვალს სამხედრო ოპერაციის შედეგებს მოუთმელად ელოდებოდა გამსახურდიას მთავრობის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, ყოფილი ფინანსთა მინისტრი გურამ აბსანძე. ქართული სპეცსამსახურების ცნობით, სწორედ ის იყო ამ ოპერაციის იდეური სულისჩამდგმელი და ხელმძღვანელი. მათი დაფინანსება და აღჭურვა მთლიანად გურამ აბსანძემ უზრუნველყო. მან ჩეჩნეთში ავტურის სამხედრო ბაზაზე ერთხელ პირადადაც კი მოინახულა მებრძოლები. ჩვენ ეროვნული გვარდიის მებრძოლები ვიყავით. ჩვენ ბრძანება უნდა შეგვესრულებია, სამხედრო ოპერაცია უნდა ჩაგვეტარებია. ყო ვარიანტი არ გამოდიოდა და ჩვენ ჩავატარეთ იმენა სამხედრო ოპერაცია. სპეცსამსახურებისავე ცნობით, ჯერ კიდევ 1997 წლის გაზაფხულზე მოსკოვის ერთ-ერთ რესტორანში
ის და გოჩა ესებუა საგანგებოდ შეხვდნენ ერთმანეთს. პრეზიდენტ ზვიად გამსახურდია სიკვდილიდან უკვე 3 წელზე მეტი იყო გასული. სანამ შევარდნაძე ცოცხალია, ჩვენს მიზნებს განხორციელება არ უწევია. მე დიდი თანხა მჭირდება, რათა სამხედრო ოპერაცია მომამზადო. დანარჩენ საკუთარ თავზე ვიღებ, უთხრა ესებუამ აბსანძეს. მცირე დუმილის შემდეგ ესებუამ შევარდნაძის ლიკვიდაციისათვის თანხის გამოყოფაზე თანხმობა მიიღო. ქართველმა სამართლდამცველებმა მოგვიანებით ის თანხა დაასახელეს, რაც 9 თებერვალს პრეზიდენტ შევარდნაძეზე თავდასხმის მომზადებასა და განხორციელებაზე დაიხარჯა. ეს ციფრი 1 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტია. როდესაც ისინი წერდნენ და საბრალდებო დასხმაში ყველგან ეწერა, რომ გაზეთები აჭრელებული იყო, გურამ აბსანძე იყო ორგანიზატორი აი ამ 9 თებერვლის სამხედრო ოპერაციისა, არავითარი გურამ აბსანძე არ ჭირდებოდა მაგას, თვითონ ბატონის შევარდნაძე იყო ორგანიზატორი 9 თებერვლის, ვინაიდან მის მიერ გადადგმული ყოველი ნაბიჯი. ეს იყო ერის ინტერესების საწინააღმდეგოდ მიმართული და აი ამ ნაბიჯებმა მის მიერ გადადგმულმა ყველა ქვეყნის სახელმწიფოებრივი წინააღმდეგ მიმართულმა ყველა გადაწყვეტილებამ აიძულა ეს ხალხი და ამიტომ თვითონ გახდა ბატონი შევარდნაძე თავისი მოქმედებით აი ამ სამხედრო ოპერაციის ორგანიზატორი. გურამ აბსანძეს, ისევე როგორც მთლიანად ზვიად გამსახურდიას მთავრობას, ჯერ კიდევ ხელისუფლებაში ყოფნის დროს შევარდნაძის პათოლოგიური შიში და სიძულვილი ჰქონდათ. იმ დროს ედუარდ შევარდნაძე საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო. გამსახურდიას შევარდნაძე საქართველოსათვის ყველა უბედურების სათავედ მიაჩნდა და სწამდა, რომ საქართველოში მომხდარ ყველა ნეგატიური მოვლენაში სწორედ მისი ხელი ერია. მაგრამ მას ჰქონდა აკვიატებული ერთი აზრი, რომ შევარდნაძე რომ არ იყოს მოსკოვში, რომ არ იყოს საგარეო საქმეთა მინისტრი და სხვა, მაშინ ჩვენი საქმე უკეთ იქნებოდა. ალბათ შევარდნაძემ ყველაფერი იცი საქაურობის და შევარდნაძე ეხმარება რუსებს. და მეუბნება, რომ გარბაშოვს და ელაპარაკეთო და ეს საკითხი მოაგვაროს როგორნო. თვარცდები, ეს იყო დეკემბრის მოვლენებია, თვარცდები. მე ახლა მინისტრი არა ვარ მეთქი. რატო შენ არ გინდა დაურეკო? აიგე ყურმელი და დაურეკე მეთქი და თუ გინდა მე გავავრთხილებ, რომ აიღოს ყურმელი. მე არ დაურეკავა გარბაშოვს. ამ საქმეს ჩვენ თვითონ მოულერთო. ახლა მეორე მოთხოვნა მაქვს. იქნებო დაბრუნდეთო საგარეო საქმეთა მინისტრად. ხოდა თქვენ ხო დახმარების გაწევა შეგიძლია საქართველოსთვისო. მაინც რა ის გიწევენ, ასე ისე რაღაცები. მე ვთხარი, მე არ ვარ მიჩეული, რომ სიტყვა უკან წავიღო. და არ შემიძლია მის გაკეთება, სოფლიომ გაიგო და მე გადავდექი და ეხლა როგორ მივრუნდა. და მე დაიწყო ჩხუბი ტელეფონში, რაღარ ჩავერთე რა. სხვაშორის სია იყო ასეთი, საქართველოს მტრების. არ ვიცი რამდენი კაცი იყო იმ სიაში და ნომერი პირველი მტერი იყო შევარდნაძე იმ სიაში. ხოდა ეს იმ სიას გაუფრთხილდით მეთქი თქვენ. ძალიან გამოიყვანა მდგომარეობა და იმ სიას გაუფრთხილდით მეთქი და დაამთავრეთ ამით საუბარი. ეს იყო და ეს. მეტი ურთიერთობა არ ქონია არაფერი ჩვენ. ზვიად გამსახურდიას მმართველობის დროს 1991 წლის ბოლოს საქართველოში დაწყებული პოლიტიკური კრიზისი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მოხდარ ეპოქალურ მოვლენებს დაემთხვა. საბჭოთა კავშირი იშლებოდა. რუსეთის პრეზიდენტი ბორის ელცინი მიხეილ გორბაჩოვის მემკვიდრეობის გადაბარებას ცდილობდა. საქართველოში კი ამ დროს უკვე შიდა პოლიტიკურმა დაპირისპირებამ პიკს მიაღწია. იმის გამო, რომ დღეს შეიძლება მოხვდა როგორ თავდასხმა და ზვიად გამსახურდიას მისი ყოფილი მომხრეები, გადამდგარი პრემიერ-მინისტრი თენგიზ სიგუა და გვარდის სარდალი თენგიზ კიტოვანი უპირისპირდებოდნენ. ისინი მას დიქტატურის დამყარების მცდელობაში ადანაშაულებდნენ. ხელისუფლება აცხადებდა, რომ ისინი კრემლის აგენტები და მოღალატები იყვნენ, რომლებსაც მოსკოვიდან შევარდნაძე მართავდა. არა და მე დარეკვითას კი არ ვრეკავდი ხოლმე მასთან. მან დარეკა ორჯერ. ჩემთან ორჯერ აქ დარეკილი. სწორედ 1991 წლის დეკემბერში ალმაატაში ბორის ელცინის თაოსნობით
დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის შექმნასა და საბჭოთა კავშირის დაშლას ხელი მოაწერეს მოკავშირე რესპუბლიკებმა. დამკვირვებლის სტატუსით იქ საქართველოდან გურამ აფსანძე და უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ნემო ბუჭელაძეც იყვნენ. საქართველოს დელეგაციამ დსთ-ში შესვლაზე უარი განაცხადა. წამოსვლის წინ ელცინმა არაურაზროვნად გამოგვეცხადა, რომ დილის 8 საათამდე ველოდები გამსახურდია ზარს, რომ ის ხდება ესენგეს წევრი. წინააღმდეგ შემთხვევაში გექნებათ პრობლემები. შემთხვევით არ ხდება ასეთი დამთხვევა, არათუ თვეებში და დღეებში, ან საათებში, წუთებშიც კი. ელცინისა და საქართველოს დელეგაციის საუბრიდან 8 საათში თბილისში გამსახურდიას წინააღმდეგ შეიარაღებული ამბოხება დაიწყო, რომელსაც სათავეში სწორედ თენგიზ სიგუა და თენგიზ კიდოვანი ეთქვნენ. თბილისის ომის დროს აჯანყებულებმა ციხიდან გამსახურდიას მთავარი მოწინააღმდეგე, მხედრიონის ლიდერი ჯაბა იოსელიანის გამოუშვეს, რომელიც აქტიურად ჩაება გამსახურდიას წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიაში. ამბოხებულები საქართველოში დისლოცირებული რუსეთის სამხედრო შტაბიდან სერიოზულ დახმარებას იღებდნენ. მარცხისთვის განწირული გამსახურდიას ხელისუფლება მთავრობის სახლის ბუნკერში უკანასკნელ დღეებს ითვლიდა. იქ იმყოფებოდა გურამ აფსანძეც. დაბნეული და დეზორგანიზებული მთავრობა შევარდნაძის აგენტებს და მოღალატეებს ახლა უკვე საკუთარ რიგებში ეძებდა. სავალუტო სახლების გარკული რაოდენობა მოგეცათ, მე არ შეფასდა დანარჩენ და მე სინჯავდი წყაროებს, რათა გარკვეულწილად უზრუნველყო რუსეთისაგან, საბოტაჟი აღჭურვილობის შემოსატანად. ვაგე ბატონო 200 ლევს მიდის იმაზე. სად? მიდის შოთზე. მიდის კი არა, თქვენ მილიონზე მეტი დოლარი რომ ჩამოხსერით, იმით რა გააკეთეთ? სად ხალხო, სად? ომი 15 დღე გაგრძელდა. თბილისის ომის დროს გამსახურდიას ერთგული გვარდიელი იყო გოჩა ესებუა. იგი ზუგდიდის ბატალიონის რიგებში ძმასთან ერთად იცავდა პრეზიდენტს. გაცხარებული ბრძოლების დროს მთავრობის სახლის კიბეებთან ესებუას ძმა თვალწინ მოუკლეს. როცი დაისინი იყვნენ გასულიეფი გარეთ, როცი დაიჭრა იმ პერიოდში და გოჩა ესებუა მოუკლეს. მთავრობის სახლში იმყოფებოდა გურამ აფსანძეც. 6 იანვარს, როდესაც გამსახურდია უკვე თბილის ტოვებდა, აფსანძე მძიმედ დაჭრეს. გამსახურდიას ხელისუფლების დამხობის შემდეგ ძალაუფლება სამხედრო საბჭომ აიღო. ქვეყანაში ქაოსი და სამოქალაქო დაპირისპირება მძვინვარებდა. ორთვეში დროებით მომთავრობამ ხელისუფლება საბჭოთა კავშირის ყოფილ საგარეო საქმეთა მინისტრ ედუარდ შევარდნაძეს ჩააბარა, რომელიც მოსკოვიდან ჩამოვიდა. მადლობა ინტელიგენციას, რომელმაც დემოკრატიის დასაცავად იარაღი აიღო ხელში. ეს სიტყვები შევარდნაძემ თბილისში ჩამოსვლისთანავე აეროპორტში განაცხადა. ეს იყო პუტჩის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, ფართომასშტაბიანი ტერორისტული აქტის 91-12 წლების სამხედრო გადატრიალების დამფინანსებელი და ორგანიზატორი და ის იყო უკანონო ბანდის ხელმძღვანელი. მე რო დავბრუნდი საქართველოში, ეს იყო 7 მარტი 92 წლის, საქართველო იყო დაშლილი. ეს სახელმწიფო არ იყო. იყო ერთი სამხედრო საბჭო. სამხედრო საბჭოში შედიოდა თენგიზ კიტოვანი, თენგიზ სიგუა, ჯაბა იოსელიანი, მეოთხე იყო ვიღაცა კიდე და მე რო ჩამოვედი მეხუთე მე. ჩაჩინეთში გაქცეულ გამსახურდიას ბრძოლა არ შეუწყვეტია. ის დანებებას არაპირებდა. ულაპარაკების მცდელობა ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ გამსახურდია ჩამოსვლა კი უნდოდა, მაგრამ მე მანამდე შევხვდი ფართობი, ეს იყო ლოთი ქობალია ის ოთარ ფასაციას ინიციატივით. კი შევერთეთ, მაგრამ ერთი პირობითო.
რაპიდობით მეთქი და რაპიდობითო და პრეზიდენტი უნდა იყოსო ბატონის ზვიადი, ზვიად გამსახურდია. Ну ახლა აქ იყო პრეზიდენტი და აქედან გაიქცა გააძევეს, ხომ? როგორ გინდა ჩამოიყვანო ამ გინდა შეგეძლოს. Და სხვა ისიც დააყოლა რომ მუშევრა თუ არჩევნა დაგტოვებსო, რაღაც ადგილს მოგცემსო. Ну არ გამოვიდა ლაპარაკი მოკლედ რა. Кочаесебуа პირველი პრეზიდენტის ერთგულ მებრძოლთა რიგებში დარჩა. Თბილისში დაწყებული ომი სამოქალაქო ომში გადაიზარდა, რომლის ძირითად მოტალღამ სამეგრელოზე გადაიარა. Სწორედ იქ ყავდა გამსახურდიას ყველაზე მეტი მომხრეები. საბრძოლო მოქმედებებს უამრავი მსხვერპლი, ძალადობა და ძარცვა ყაჩაღობა ზდებდა თან. ამ კადრებზე კარგად ჩანს მოროდიორთა დაკავების ეპიზოდი. რომდენზე უნდა მეყვა იმაზე, როდის მოადგებოდა ვიღაცა ჩემ სახს, ან დას, ან ძმისშვილს, ან დისშვილს, ჩემ თვითონ გაუპატებოდა და შოვაცხობდა ამ დედაჩემს, ამ მამაჩემს და ჩემს ძმას. 1993 წლის სექტემბერში სამოქალაქო ომის პარალელურად, როდესაც საქართველო აფხაზეთის ომში იყო ჩაბმული და სოხუმი ეცემოდა, დევნილი პრეზიდენტი გროზნოდან სამეგრელოში ძალაუფლების დაბრუნების მიზნით ჩამოვიდა. ესებუა მას უკვე ზუგდიდში ელოდებოდა. ის იმ დროს ზუგდიდის ბატალიონის მეთაურის მოადგილე იყო. როჟნოდან გამსახურდიას გურამ აფსანძე ჩამოყვა. აი მე როცა ჩამოვიდა მე და როცა არ უნდა ჩამოსულიყო, რო არ ჩამოსულიყო, ყველაფერი კარგად იქნებოდა. სხვაშორის ასლან აბაშიძე მარწმუნებდა რომ მე მივიღე ცნობა ჩამოსვლას აპირებს და მიწერე წერილიო გროზნოშიო რომ ნუ ჩამოხვალთ. არ არის ისეთი სიტუაცია რომ თქვენ ჩამოხვიდეთ. არ დამიჯერდა, მაინც ჩამოვიდაო და მე აი ესეთი ბოდლები ატყდა. შევარდნაძის მარცხი აფხაზეთის კატასტროფით არ დასრულებულა. გამსახურდიას მომხრეებმა სწრაფად დაიკავეს მთელი სამეგრელო და გურიისა და იმერეთის ნაწილი. ისინი თბილისისაკენ მოიწევდნენ. ჯერხობია ეძეს. შემდეგ სენაკში ელიავა დახვდათ. სენაკი აღებულია, აეროპორტი დაიკავეს და გავიდნენ ფოთი დაიკავეს. ფოთი საქართველოს შიშკარია. ფაქტობრივად შევარდნაძის ხელისუფლება უკვე საათებს ითვლიდა. გამსახურდიას სამხედრო ნაწილები ქუთაისის გარეუბნებში გამოჩნდნენ. ედუარდ შევარდნაძე ბორის ელცინს კრემლში დახმარების სათხოვნელად შეხვდა. ოთხი ვართ კავკასიის ლიდერები და ელცინის ჩათვლით. ხო და რუკა მომეცი დაინეტა კარტო გავერთ. დადეს გადააფარეს ამაგიდაზე და ხედა წითელი ხაზია გავლებული. წითელი ხაზი ციფის გვირაბი რო არ მთა ამ მთას მიყვება. ხო და ესე გავყოთო შვაზეო საქართველო. აქეთო შენიყავიო და იქეთო ზვიადი იყოს. და დაამთავრეთ იქ ლაპარაკი მეუთხარი თქვენგან აფი არ გამოვა. ფაშოვის არყი და ალიევი. დღეს საქართველოს მიმართ ხალხს ასე იქცევით და ყოველ აზერბაიჯანის მიმართ იქნება ეს ამბავია. გამსახურდია შევარდნაძის დაპირისპირება ყველაზე კარგად ისევ რუსეთმა გამოიყენა. საქართველო დსთ-ში შევიდა. И შეიძლება я принял решение о вступлении Грузии в это содружество, эту организацию. ამის შემდეგ გამსახურდიას რუსებმა დახმარებაზე უარი თქვეს. ზვიად გამსახურდია დამარცხდა. მან თავის სამეგრელოს სოფლებს შეაფარა. ბოლოს მას მხოლოდ დაცვის რამდენიმე თანამშრომელი და პრემიერ-მინისტრი ბესარიონ გუგუშვილი შემორჩა. ის 1993 წლის 31 დეკემბერს
ზუგდიდიდან რამდენიმე კილომეტრში სოფელ ხიბულაში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა გიგაც. ოფიციალური დასკვნით მან თავი მოიკლა. სამოქალაქო ომმა ყველაზე მეტად სამეგრელოს რეგიონი დააზარალა. შევარდნადისადმი უნდობლობა ყველაზე მეტად სწორედ სამეგრელოში დაგროვდა. დას უნდა გავაკეთოთ მეცნიერ ვიცი. ალბათონო არ იმას შემოსული. გეღობა და წილგილ რაც იყო. ერთი წელს მას შემოსული ყავი მე და არ შემოვიშვი ზუგდიდში. ყველაფერი წელს ეს რიში იქნებოდა. ჩუბად იღავს ახლა. ჩუბად როგორ ვიყოთ აწიოგებული ხალხი. შევარდნაძემ რაც გაუგეთა საქართველოს ასეთი ნემეცებს არ გაუგეთებია რუსებს. არ დაინდო, არც დიდი, არც პატარა. გურამ აფსანძე მარცხის შემდეგ საქართველოდან გაიქცა და რუსეთს შეაფარა თავი, სადაც სპირტის ბიზნესს მიჰყო ხელი. გამსახურდია სიკვდილის შემდეგ მისი მომხრეები დაიფანტნენ და დაიყვნენ. ნაწილი ერთმანეთსაც დაუპირისპირდა. აფსანძის თაოსნობით მოსკოვში შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო, სადაც დევნილი ხელისუფლების წარმომადგენლები შევიდნენ. დევნილი მთავრობის თავმჯდომარედ გურამ აფსანძე აირჩიეს. ხოლო უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის მოვალეობას კვლავ ნემო ბურჯულაძე ასრულებდა. აფსანძე ფარველობდა მოსკოვში გახსნულ გამსახურდიების ოჯახსაც. ჩვენ ქონდა კოორდინაცია, ჩვენი მომხრეები, პოლიტიკური ლიდერები, გვარდიის ხელმძღვანელობა, გვარდიის წევრები იყო ციხეებში მომწეული, ზოგი იყო წეში დღეს თავშეფარებული. აი ამ ხალხთან ჩვენ ქონდა რა თქმა უნდა ურთიერთობა. დევნილებს ერთი წუთითაც არ შეუწყვეტიათ ფიქრი იმაზე, თუ როგორ დაემხოთ შევარდნაძის მმართველობა და კვლავ ხელისუფლებაში მოსულიყვნენ. გამოსცემდნენ გაზეთს „დამოუკიდებელი საქართველო“, სადაც მოსახლეობას შევარდნაძის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებდნენ. ჩვენ ვეხმარებოდით იმ პიროვნებებს, ვინც პოლიტიკურ მოღვაწეობას საქართველოს შიგნით ეწეოდა. ისე ვაკეთებდით იმ საქმიანობას, ამ მდგომარეობაშიც ჩვენ ვიმყოფებოდით როგორც დევნილი ხელისუფლება. თუმცა 1998 წლის დასაწყისისათვის პოლიტიკურ ძალთა ახალმა გადანაწილებამ პოლიტიკურ ასპარეზზე სულ სხვა ძალები გამოიყვანა. თბილისში გამსახურდიას მომხრეებს სერიოზულად უკვე აღარავინ უყურებდა, მაგრამ ქართული სპეცსამსახურები მწარედ მოტყუდნენ. ძალოვანი უწყებები მოსალოდნელი თავდასხმის ასაცილებლად მთავარ აქცენტებს ყოფილი უშიშროების მინისტრის იგორ გიორგაძის მომხრეებზე აკეთებდნენ, რადგან სწორედ ის იყო შევარდნაძეზე პირველი ტერორისტული აქტის ორგანიზატორი. ის მაშინაც რუსეთს აფარებდა თავს. მას რუსეთის სპეცსამსახურები მფარველობდნენ. მოსკოვში იყო ერთი 2-3 კაცი, ვისაც ჰქონდა პრეტენზია. ეხლა ცოცხალი არიან ისინი. და ალბათ ერთ-ერთი მათგანი, რომელიც რიგეთს ვერც გვარს დავასახლებ და ვერც სახელს ვიტყვი. ამ დროს კანდიდატურის მოძებნა ძნელი არ არის, როცა მოქმედ პრეზიდენტს მოკლავ, ესე იგი დაგეგმილი გახ მისი მკვლელობა, ისიც გარშეული გაქვს, ვინ შეიძლება მოვიდეს ამის შემდეგ. 1998 წლისათვის საქართველოში ვითარება ბევრად შეიცვალა. თუმცა რუსეთ საქართველოს ურთიერთობა კვლავ დაძაბული რჩებოდა. ახლა დაპირისპირების მიზეზი უფრო დიდი იყო, ვიდრე 1993 წელს SNG-სთან. ქვეყანა რუსეთის გავლენიდან გამოსვლას ცდილობდა და საკუთარი გეოსტრატეგიული ადგილის დამკვიდრებისათვის იბრძოდა. დაწყებული იყო მოლაპარაკებები ბაქო-თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის მშენებლობის თაობაზე, რისი საშუალებითაც მთელი კასპიის ნავთობი ევროპაში რუსეთის გვერდის ავლით გავიდოდა. ახალი პროექტი ტრასეკა შუა აზიას და ევროპას ერთმანეთს საქართველოს გავლით დააკავშირებდა. გამსახურდიას მსგავსად შევარდნაძე რუსეთისათვის უკვე მიუღებელ პიროვნებად იქცა. რატო აინტერესებთ შუა აზიის ქვეყნები? ეს სისხლის რუს ადამიანს და პირველში ხელმძღვანელებს, რომ რა შეიძლება გააფართონ თავისი ტერიტორია. ჯერ კიდევ 1995 წელს შევარდნაძეზე პირველი ტერორისტული აქტის კვალი სწორედ რუსეთისგან წავიდა. მისი ორგანიზატორი მისივე ხელისუფლების უშიშროების მინისტრი იგორ გიორგაძე იყო, რომელმაც შევარდნაძის გადარჩენის შემდეგ თავს ვაზიანის რუსული სამხედრო აეროდრომიდან გაქცევით უშველა და მოსკოვში ჩავიდა. ესენი არიან ლაჩრები. ესენი არიან არაკაცები. ტერაქტის მეორე დღეს შევარდნაძეს რუსეთის პრეზიდენტმა
ბორის ელცინმა დაურეკა. მომილოცა გადარჩენა, მე მადლობა ვუთხარი და ლაპარაკი თითქოს დამთავრდა და მოიცავ არა, მე არ დამთავრებია ლაპარაკი. Და ჩამოაგდო სიტყვა ნავთობს ადენზე. დაანებეთ თავი ნავთობზე, კასპიის ნავთობზე საუბარს და ლაპარაკს ერთად. Ну и хилავთ ამ საკითხს. Იმიტომ რომ რუსეთია დაინტერესებული რომ ეს ნავთობმა გაიაროს რუსეთის ტერიტორიაზე. Мы раунда მეთქვა, უთხარი ჩვენ არც ნავთობი გვაქვს, არც გაზი გვაქვს, ერთი წყალი გვაქვს და რაღაცა კიდე და საჭმელი არ გვაქვს, სასმელი არ გვაქვს და თუკი ვინმე რომელიმე კომპანიონი ნავთობის გატარებას მოინდომებს ტრანსპორტირებას, ვარს როგორ ვეტყვიმეთ ხილს. Და მე ეს ფაშურის ალიემა გადაწყვიტა ასეთი კომპრომისული წინადადება. საქართველოს გავილდა ძირითადი ნაწილი. Мара მეორე ნაწილი რუსეთის ტერიტორიაზე და ვერ განახორციელეს ის, იმიტომ რომ ჩეჩნეთში ომი დაიწყო. შევარდნაძეზე მეორე თავდასხმის გეგმის შესახებ ცნობილი იყო თუ არა რუსეთის სპეცსამსახურებისათვის, გამოძიებისთვის უცნობია. მოსკოვში მყოფ გამსახურთიას მომხრეების მონაწილეობა რუსეთის სპეცსამსახურებთან არ ჩანს. თუმცა ედუარდ შევარდნაძე დღემდე დარწმუნებულია, რომ რუსების საქმის კურში იყო. ვერ გეტყვით ახლა ელცინმა იცოდა არ იცოდა თუ სხვა ხელმძღვანელებმა ყოველ შემთხვევაში სპეცსამსახურები რომ გეგმავდნენ ამას აქ ეჭვი არ შეიძლება შეიტანო გასმა იმიტომ რომ სამხედრო ბაზაზე რომ მიდის ამდენი ხალხის მომზადება ეს შეიძლება არ იცოდეს სპეცსამსახურმა რომელი რუსის სპეცსამსახური მონაწილეობდა ეს იყო იმ ადამიანების ნაბიჯი რომელი ადამიანების მიხვდნენ რომ შევარდნაძე ყოფავს საქართველოს გამსახურდიას გვარდელებმა ჯერ 31 იანვარს სცადეს ჩანაფეხის განხორციელება, მაგრამ უშედეგოდ. არც ერთი შეთქმული თბილისელი არ იყო, ამიტომ უჭირდათ ქალაქში გადაადგილება. 31 იანვარს გენადი ქობალიამ თემქაზე ერთ-ერთ კონსპირაციულ ბინას ვერ მიაგნო, სადაც მას რამდენიმე ადამიანი ელოდა. ამის გამო თავდასხმა ჩაიშალა. პირველი ოპერაცია იყო ყველაზე კარგი ამინდი ჩვენთვის, იმენა რომ იმ საღამოს კინავდა, თობდა ყველაფერი და მარანელა აურია ყველაფერი განში ვერ მიაგდო ბიჭებსო და რა ვიცი ახლა მეორედ კი თავდასხმის ადგილზე ისინი მაშინ მივიდნენ როდესაც პრეზიდენტის ესკორტმა უკვე ჩაიარა ჩეჩნეთიდან ჩამოსულმა შეთქმულებმა გზის შესწავლა დეტალურად დაიწყეს პრეზიდენტი ყოველდღე ერთი და იგივე გზით მიდიოდა სამსახურში და ბრუნდებოდა უკან კანცელარიიდან ესკორტი თავისუფლების მოედნის გავლით სანაპიროზე ჩადიოდა და გორგასლის ქუჩით კტანისის სამთავრობო რეზიდენციაში ადიოდა. კანცელარიიდან კტანისამდე გზას ესკორტი დაახლოებით 10 წუთს ანდომებდა. გოჩაესებუა თითოეულ შეთქმულთან ერთად ცალ-ცალკე მოძრაობდა პრეზიდენტის მარშრუტზე. სწავლობდა ესკორტის მოძრაობას სხვადასხვა ამინდში. მას უნდა განესაზღვრა ესკორტის მოძრაობის სიჩქარე და დრო. გაირკვა, რომ კანცელარიიდან პუშკინის სკვერამდე მანძილის გავლას ესკორტი 30 წამს ანდომებდა. სკვერიდან რესტორან ქალაქურამდე წუთს და 20 წამს. ქალაქურიდან სამასიარგველის ობელისკამდე 2 წუთს და 30 წამს. 20 იანვარს სიჩქარის ერთ-ერთი ასეთი შემოწმებისას გამოირკვა, რომ ესკორტის გავლის დროს რაციებთან კავშირი წყდებოდა. ამის შემდეგ ესებუამ გადაწყვიტა კავშირი მობილურებით განხორციელებულიყო. ეს ართულებდა ვითარებას. პოზიციაზე გასასვლელი 4 წუთიანი მოსამზადებელი დრო კიდევ უფრო მცირდებოდა. მაგრამ მათ სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ. თავდასხმის ადგილი საგულდაგულოდ ჯერ კიდევ ჩეჩნეთში წასვლამდე შეირჩა. სამასიარგველის მემორიალთან არსებული სკვერი. ღამეა განათება ცუდი იყო და ჩასაფრების შემჩნევა ადვილი არ იქნებოდა. რაოდენ საოცარიც უნდა იყოს, ამ ადგილას არც დაცვა იდგა. პრეზიდენტის ტრასას შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სამთავრობო დაცვის ნაწილები აკონტროლებდნენ. სანამ ჩვენ მას ჩეჩნეთში მივდიოდით, მანამდე ვიყავით ერთი თვე აქ თბილისში. წინასწარ ჩამოსულები უნდა შეგვესწავლა უნდა ყველა ნაბიჯი, რა დროს, რომელ საათზე, რა სიჩქარით, წვიმიან ამინდში რა სიჩქარით მიდიოდა, კარგ ამინდზე რა სიჩქარით მიდიოდა და როგორ მიდიოდა თავის მარშრუტზე. 21 იანვარს ესებუამ ყველა ერთად შეკრიბა და სამოქმედო გეგმა გააცნო. შემდეგ იქ ყოფნი ერთ-ერთმა ჩეჩენმა, რომელსაც აზის უწოდებდნენ, სკვერთან მიიყვანა და უჩვენა თავდასხმის დღეს თუ როგორ უნდა განლაგებულიყო. ყველა მიხვდა, რომ თავდასხმა უახლოეს დღეებში განხორციელდებოდა. ეხლა თვითონ ეს ჯგუფი
ტერორისტული ორგანიზაცია. ესე იგი, მის მომზადება თავიდან ბოლომდე მოხდა ქვეყნის გარეთ, ხო? ეხლა ძალიან ძლიერი სპეცსამსახური უნდა ქონდეს შენ, რომ შეძლო შენი საგარეო დაზვერვით ამ ინფორმაციების მიღება. ანდა რეალურად ის ქვეყანა უნდა გეხმარებოდეს, სადაც ეს მომზადება ხდება. როგითხრათ, ახლა რომ ან ერთი ქონდა ჩვენ და ან ვიღაცა გვეხმარებოდა, ასეთი არ იყო. თავდასხმის შესახებ ზუგდიდში რამდენიმე ადამიანმა იცოდა. მათ შორის ესებუას უახლოესმა მეგობარმა ზურაბ შონიამ და სპეცდანიშნულების რაზმის პოლკოვნიკმა აკაკი ელიავამ. თუ ოპერაცია წარმატებით განხორციელდებოდა, დეტალური გეგმაც შემუშავებული იყო. გამსახურდიას მომხრე რამდენიმე ასეული პარტიზანი ჯერ კიდევ სამეგრელოს ტყეებს აფარებდა თავს და მხოლოდ სიტუაციის შეცვლას ელოდებოდა. უშიშროების სპეცდანიშნულების რაზმის შტაბის უფროსი აკაკი ელიავაც შეთქმულების მონაწილეთა რიგებში იყო. მას სამეგრელოში განთავსებულ სამხედრო ნაწილებში მრავალი მხარდამჭერი ყავდა. 9 თებერვლამდე ცოტა ხნით ადრე შეთქმულებმა 1000-ზე მეტი ავტომატი, უამრავი ყუმბარმტყორცნი, ნაღმი და ტყვიაწამალი შეიტანეს სამეგრელოში. ყველაფერი ზუსტად განისაზღვრა. შეთქმულების გათვლებით, შევარდნაძის ლიკვიდაციის შემთხვევაში პირველ ორ დღეში დაახლოებით 2000 შეერაღებულ მეომარს გამოიყვანდნენ და თბილისისკენ დაიძრებოდნენ. შემდეგი გეგმაც დეტალურად შემუშავდა. ციხის აღება და იქიდან გამსახურდიას გვარდიის სარდლის პოლკოვნიკ ლოთიკობალიას და სხვა მისი მომხრეების, მათ შორის ზვია ძიძიგურის, პეტრე გელბახიანის, ვალტერ შურღაიას, ზაურ ქობალიას გამოშვება, სახელმწიფო კანცელარიის, პარლამენტის, ტელევიზიისა და ფოსტის აღება, კანონიერი ხელისუფლების აღდგენის გამოცხადება, შემდეგ კი არსებულ პარლამენტთან მოლაპარაკებების დაწყება. ჩვენ ვიყავით ეს ჯგუფი, ერთ-ერთი რგოლი იმ მთლიანი შემადგენელი ნაწილისა, რაც ამ ოპერაციის, ამ პარტიზანული, მე ასე დავარქვიუნდი ამას, პარტიზანული სამხედრო ქმედების შემდეგ უნდა განხორციელებულიყო. კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტის სიკვდილის შემთხვევაში მის ფუნქციებს პარლამენტის თავმჯდომარე ითავსებს, ხოლო 40 დღის შემდეგ ტარდება ახალი არჩევნები. პარლამენტის თავმჯდომარე ზურაბ ჟვანია 9 თებერვალს თუშეთში იმყოფებოდა და ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ხიში იყო გართული. სამხედრო ოპერაციის ავტორებს ჟვანია შიში არ ჰქონდათ. ისინი დარწმუნებული იყვნენ, რომ შევარდნაძის ლიკვიდაციის შემთხვევაში ჩანაფიქრის განხორციელებაში ის ხელს ვერ შეუშლიდა. ჩვენ ამ საქმის კოორდინაცია არ ჰქონია, ხელმძღვანელობა არ გაგვიწევია ამ საქმისათვის და თუ რა მოხდებოდა, ამიტომ ჩვენ ამის განჭვრეტას ახლა დღეს 7-8 წლის შემდეგ ჩვენ ვერ გავაკეთებ თუ რა მოხდებოდა იმ დროს. მიქნებოდა არჩევნები და არჩევნებში მიიღებდა ყველა მონაწილეობას და ვინც ხალხი აირჩევდა, აი ის იქნებოდა კანონიერი ხელისუფლება. თუ ჩატარდებოდა არჩევნები და სინამდვილეში არჩევნები ჩატარდებოდა ვიც. 9 თებერვალს საღამოს 8 საათისთვის მებრძოლები უკვე მზად იყვნენ. იარაღი დატვირთული მიკროავტობუსი თბილისის ქუჩებში ნელა მოძრაობდა. შეთქმულები მანქანაში სათითაოდ სხდებოდნენ. თითოეულის შეიარაღებაში შედიოდა ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარმტყორცნი, ტანკსაწინააღმდეგო ხელყუმბარები, ავტომატი კალაშნიკოვი, უამრავი ტყვიაწამალი და აფთიაქი. ადგილი წინასწარ ყველამ თავისი ადგილი იცოდა იმ პერიმეტრზე, ვინც ად უნდა განლაგებულიყო და როგორც კი კავშირი გვექნებოდა დავიწყებით მოქმედებას ჩვენი მიზნის განხორციელებისათვის. თემის გულო თავისუფლების მოედანზე ელოდება ესკორტის გამოჩენას, ხოლო ზაზამარანელი უკვე ღვინის აღმართზე დგას, რათა მეორე სიგნალი მისცეს რაზმელებს. საქართველოს ისტორიისთვის გადამწყვეტი წუთები ახლოვდებოდა. იმ დღეს ჩვენი ქვეყნის ისტორია შეიძლება სამუდამოდ შეცვლილიყო. ახლა თუ შევარდნაძე არ იქნება, მაშინ დანიშნავდნენ ისეთ პიროვნებას, ანუ ისეთ პიროვნებას არჩევნებდნენ, რომელიც მათი მორჩილი იქნებოდა. შევარდნაძის ესკორტმა 23 საათსა და 7 წუთზე სახელმწიფო კანცელარია დატოვა და თავისუფლების მოედნისკენ დაიძრა. პრეზიდენტის ესკორტი თავისუფლების მოედანზე გამოჩნდა. ფენის გულუამ მობილური ტელეფონით პუშკინის სკვერიდან ესებუას ესკორტის გამოჩენა შეატყობინა. როგორც ყოველთვის, ტრასა მთლიანად დაკეტილია.
პრეზიდენტის ესკორტში 9 მანქანაა. პირველი ავტომობილი გზას ამოწმებს. შემდეგ სამთავრობო დაცვის მანქანა და ორი ჯიბი კეტავს გზას, სადაც სპეცდანიშნულების 4-4 მებრძოლი ძის. ისინი ჩეზეს სისტემის პისტოლეტებით და ამერიკული MP5 სისტემის ავტომატებით არიან შეარაღებული. მათ მხოლოდ 20-წყვიანი 2-2 მჭიდი აქვთ. შემდეგ პრეზიდენტის დაჯავშნული მერსედესი მიდის, სადაც პრეზიდენტი, მცხოლი და სამთავრობო დაცვის უფროსი ვახტანგ ქუთათელაძე უნდა ისხდნენ. მთავარ მანქანას პირადი დაცვის ავტომობილი მოყვება. უკანა მხრიდან მერსედეს ისევ სპეცდანიშნულების ჯიბები კეტავენ, ხოლო ესკორტის შემადგენლობას პოლიციის მანქანები ამთავრებენ. პრეზიდენტის უსაფრთხოებას სულ 28 შეიარაღებული სპეცდანიშნულების რაზმის მებრძოლი, პოლიციელი და პირადი დაცვის ოფიცერი იცავს. მათ წინააღმდეგ საბრძოლველად გამზადებული 16 კარგად შეიარაღებული მებრძოლი უკვე სკვერთან არის. სასტუმრომ რომ არის ივერია იმის წინ უნდა მოსულიყო მანქანა. მანქანა მოვიდა, ჩავსხედი ჩვენ ავეთის მანქანაში, გამოვიცვალეთ ყველაფერი ადგილზე უცბად. ჩავიცვით ბონეჟილეტი, რაც იყო იქ ბონეჟილეტი და ის არა, ან ჟილეტები უფრო არა, ჭიდის სასაწყობი. იარაღი ავიღე და ვიყავით მზად. როდესაც ფენის გულვამ ესებუას თავისუფლების მოედანზე ესკორტის გამოჩენა აუწყა, მიკროავტობუსის უკანა შუქები აინთო. ეს იყო ოპერაციის დაწყების ნიშანი. მანქანები ნელ-ნელა დაიძინეს სკვერისკენ. ოპერაციის დაწყების წინ ჩეჩნებს კონდათ ნანათქვამი როისა, უნდა ესროლა ჩეჩნს. და გამოსვლის დროს ეს ოპერაციის დაწყების წინ გოჩა და მე იმას ვქენი და მე ვუთხარი. რაც არ უნდა იყოს, მაინც საქართველოს პრეზიდენტი და ქართველი ეს იმენა ზუგდიდელმა უნდა მოკლეს და იმენა მართმა დიდებელმა მეთქი ვუთხარი და პირველი სოლის ის იყო. მალე ზაზა მარანელმა ღვინის აღმართიდან ესებუას დაშიფრული წინადადება გადასცა. პირველი, მეორე ვარ, გამოდი ჩემთან. ეს ნიშნავდა, რომ ესკორტმა ბარათაშვილის ხიდზე ჩაუხვია და გეზი ქრწანისისაკენ აიღო. მებრძოლები მანქანიდან გადმოხტნენ და პოზიციებზე განლაგდნენ. ორ წუთში ესკორტი ჩასაფრების ადგილს მიუახლოვდებოდა. 16 მებრძოლი შევარდნაძის მოსაკლავად ემზადება. ერთი კი აქედან ვიდეო კამერით თავდასხმის ადგილს იღებს. მათ ისტორიას შევარდნაძის მკვლელობის კადრები უნდა დაუტოვონ. როდესაც დიდი სიჩქარით მომავალი ესკორტი გამოსწორდა 300 იარაღველის მემორიალს, ჩეჩენი აზის აბდულის ნიშანზე ეჯიბიამ პირველი ყუმბარ ფორცნი ესროლა მერსედეს. ამის მანქანა რო გამისწორდა, აი ესე გვეჭი მოყვებოდა ჯიპი და მოჩანდა მარტო ის ცხვირი. აი პაგრის გადა ის და იმაში მოვატრი და მაშინ იყო რატია. მეორე უკვე ზევიდან უცბადა წამებში დაუშინეს ზარი იყო. და ახოდო როგორც აქ მიდიოდა სულ ახოდო ბიჭები შეიძლება გადაგზა და მიდიოდა იქ ბოლომდე ჩადი. Давай, Рафа, давай, быстро, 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 давай, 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 პირველი ჭურვი დაჯავშნული მანქანის საბურავთან ასფალტზე აფეთქდა. ძღოლმა საჭის დაჭერა შეძლო და მანქანა მართვა არ დაკარგა. მეორე ჭურვი მერსედესს წინ მოხვდა. ყუმბარტყორცნების პარალელურად თავდასხმელებმა ტანკსაწინააღმდეგო ხელყუმბარები ისროლეს მანქანების მისამართით.
რათა ესკორტის სვლა შეეჩერებინათ. Და შემდეგ მოხდა საქარე მინის ძირში, ესე იგი კაპოტში, რამაც ძრავი გამოიყვანა საერთოდ წყობილებიდან და ერთი რამი დააღნიშნო, რომ ეს მინები ინტროს საერთოდ გაფეთქდა ავტომანქანაზე, წინა, მით უმეტეს წინა საქარე მინა. Და შემდეგ გვერდები ეგ შემდეგ გაფეთქდა უკვე. Там хедоробис арец საერთოდ არ ამქონა მაგ ესკორტის ყველა მანქანა გაჩერდა და ბრძოლაში ჩაერთო სპეცდანიშნულების რაზმის წევრებმა და პირადმა დაცვამ შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწიეს თავდამსხმელებს მანქანას პირველი უდარი რომ მიიღო მაგა პირველი უდარი რომ მიიღო როგორც მე ვთქვი პირველ კარი გასაღები მარჯვნი მხარეზე პეტლი რო არის რო აბია კარი იქ მოხდა პირველი ჭური მაგას აი იქიდან დატრიალებული მანქანა. მერე 300 მეტრო როგორ წავიდოდა. ვარიანტი არ არის. ლუბო ნევისიერ მსხოლს რო შეაკითხე სასაცილად არ ეყოფა. ბატონებობის სიტყვები მახსოვს მე რითი დაგეხმაროთ. ბრძოლის ეპიცენტრში სროლა არ წყდება. მოკლეს პრეზიდენტის დაცვის წევრი ახაშევარდენიძე და სპეცდანიშნულების რაზმის მებრძოლი დავით კოკაური. საპასუხო ცეცხლით მოკლეს ერთი თავდამსხმელიც, ჩეჩენი ეროვნების ჯანგალიევი. თუმცა მალე პრეზიდენტის დაცვას ტყვია წამოლი გამოელია და სროლა შეწყდა. ეს რო იწვებოდა უცბად დროს შეწყნარდა სროლა, მაგრამ უცბად ჩავედი მე იქ ახლო ვიდექი. ჩავედი კან და ისინი ყვიროდნენ ვიჭებო არ გვესროლა. მეუთხარი თქვენ მოსაკლავად კი არ მოსულვარ ჩვენ მოვედით იმ ერთ კაცს ურჯულეზე რომ მოგვეკლა ის სატანას დახოცვა გინდოდა სად არის მეთქი ის არ არისო ის მანქანაში არ არისო მანქანაში პრეზიდენტი ცხოლი და ხუთათელაძე უნდა ყოფილიყო ძალიან მალე პრეზიდენტის მანქანას ცეცხლი გაუჩნდა და დაიწვა თავდამსხმელები დარწმუნებულნი იყვნენ, რომ შევარდნაძე დაჯავშნულ მერსედესში მოკლეს. ყველაფერს სულა და ის მანქანები გაჩერდა, გოჩა მიგიდან მოუარა და ტრასაზე გავიდა. ხო და მეც მიყვებოდი ტრასაზე და მე კალცო გავაკეთე ტრასაზე. იქანე დაცვის ბიჭები, დაშეკილები, არაფრის არ ჰქონდათ. ლაპარაკის ისა სათქონდა ლაპარაკის ისა და ძალადაღონე დაშეკილები იყვნენ შეშინებულები და მანქანას მერსედესთან ვერ ახლოს ვერ მიხედოდი. ეგადა 5 მეტროს ახლოს ვერ მიყარებოდი მანქანას ისეთი ისეთო სიმფრვალე. ათხოვდიმ დაეძახა ესებუამ და მებრძოლებმა ტერიტორია დატოვეს. ისინი ორ მანქანაში განაწილდნენ. ესებუამ EGBS-თან და რამდენიმე პირთან ერთად ჟიგული დატოვა თავდასხმის ადგილი. ხოლო ძირითადი ჯგუფი მერსედესის მიკროავტობუსში ჩაჯდა. ნახე რომ ქვევით უკვე გადაკეტილი ღაბანოს უბანში გზები რომ ზები და რო დავყევით მანქანა გადაკეტილი რო იყო ჩავთი მიგალკა გამიხსნეს სადა გამოვიდი ჩეულებრივ თბილისის შუა ცენტრში ეს თუ ქვეყანა იყო თუ არსებობდა თბილისის შუა ცენტრში ამისთან ოპერაციას კაცი ატარებს და გადის თავისუფლად ვის პრეზიდენტს უტარებს გოჩა ესებუამ გზიდანვე დარეკას ურაშონიასთან საქმე შესრულებულია ახლა თქვენიცით რამდენიმე საათში ზუგდიდში აჯანყება დაიწყება. დილით უკვე ადგილობრივ ხელისუფლებას გამსახურდიას ერთგული პრეფექტები შეცვლიან და თბილისისაკენ დაიძრებიან. ჟიგული ნაძალადევში ერთ-ერთ წნარ ადგილას, ბაბუშკინის ქუჩაზე დააგდეს. იარაღი, ტელეფონები და პეიჯერები საბარგულში ჩააწყვეს. იქვე დარჩა EGBS ბლოკნოტი, სადაც ტელეფონის ნომრები ეწერა. ზურაფ EGBS-მ გადასვლისას საჭეცხვის საღოცით გაწმინდა, თუმცა ყურადღება არ მიაქცია ერთ უმთავრეს მომენტს. მანქანა მის სახელზე იყო გაფორმებული. სწორედ ეს შეცდომა თავდასხმელებს მოგვიანებით ძვირი დაუჭდათ. რაზმის წევრები ქუჩაზე ფეხით დაეშვნენ და ესებუას ნაკირავებს სახლში მივიდნენ. შეკრებულ საზოგადოებას ტელევიზორიდან სახსალავად. ტელევიზიის ცენტრალური არქივი უკვე საგანგებო რეჟიმში მუშაობდა. ესებუა მეზობლებთან შევიდა, რათა ეკრანზე უკვე მკვდარი შევარდნაძე ენახა. იგი ბინაში გაფიქრებული და გაოგნებული დაბრუნდა. შევარდნაძე გადარჩა. თან ისე რომ ერთი ჭრილობაც კი არ მიუღია. ტანკს საწინააღმდეგო ყუმბარას, რომელიც სამხედრო ჯავშან მანქანების ეკიპარს პირწმინდათან ადგურებს, პრეზიდენტი სრულიად უნებელი გადაურჩა. ეს დაუჯერებელია. იქანე ვინმე ჩემზე ტყვია ესროდა რომ მოვეკალი ჯობდა ის როცა ყედავინახე.
რაზი გონდა მე ჩვენ ცხოვრებას, ან და ჩვენი შვილების და ან და საქართველოს ცხოვრებას რაზი გონდა. საქართველოსში განგაშია გამოცხადებული. თავდაცვის, შინაგან საქმეთა და უშიშროების სამინისტროებში ნომერ პირველი საბრძოლო მზადყოფნაა. ძალოვანი მინისტრები ისტერიკაში არიან. რა თქვენებიც და ჩვენებიც, ეხლა მოყოლა ეკსპერტები და ძაღლი მინდა, რომ ძაღლი რა გახთ ამ ძაღლის მოგო სტრაფა ძაღლი მოგმოდა. ოდოროლოგი მეიყვანეთ, რომ სუნიერი იყოს იმის შემთხვევის ადგილზე. შემთხვევის ადგილი დაიცოვი. კი ბატონო, შენი ხალხი განალაგე დაიცოვი ადგილი. მეტი არ მინდა რაფერი, გასაგებია. ხალხი დაყენებული. ადგილი დაიცოვი. გადაკეთე. გამორჩე და ვიღაცა მოკვდა გამეჭო, რას აკეთებ? პოლემური ხალხი. გამორჩე ხაზე კაცო სასტრაფოდ. არი 56 ვარ, ყარი. სადარია გულუას პეცნაზე, სადარია ამდენი ხალხი? პარი 56 ვარ, პარი. როგორ გადარჩა შევარდნაძე? იჯდა თუ არა იმ დღეს საერთოდ ის მანქანაში? თავდამსხმელები დღესაც ამტკიცებენ, რომ მერსედესი ესკორტთან ერთად გაჩერდა და ის ცეცხლის ხას არ გასცილებია. გენადი ქობალია, რომელიც ზუსტად ბოლო წერტილში იდგა და პოზიციას კეტავდა, ახლაც ამბობს, რომ მანქანა ინერციით არ გასრიალებულა და ის მის პოზიციამდე არც კი მისულა. ხო და რომ მოხდა უკანა პაგესკას ფათოგის პაგესკას წინა უკანა პაგესკის წინა ფარეზე ფათოგზე რომ მოხდა და მეორე რომ მოხდა კიდე კარეთან კარე და ფათოგზე რომ მოხდა იმან მანქანა დააბზიელა ას სანჯე მოატრიალა და პირი უკნა ჩვენსკენ პაგისკენ სწორედგენ უკნა ზე პირი და ბარდერს გადაახტა მანქანა და პირდაპირ კედეს მასნა გაჩერდა მანქანა ეს გაქვავდა ეხანე და მერე იქნა ერთი მუხა გასოლილი კაპოძეა მოხედული და შესულია სალონში ჩემ მანქანა ეს მე სადაც ვიდექი მის მერე ერთი მანქანა არ გასულა სუყელა მანქანა იყო ჩაგედილი ჩემ წინაში სუყელა მანქანა ნივას ეკიდა ცეცხლი ტრის პერვე ცეცხლი ეკიდა მერსედეს ცეცხლი ეკიდა კვამლი როგორ დადგა იცი არაფერი არ ჩანს გამოძიება მოგვიანებით ქწანის შეამოღებული იარაღის ექსპერტიზა ჩაატარა. თავდასხმის ადგილიდან ამოღებულ ტანკს საწინააღმდეგო კომპარტმენტიდან ესვრიან ტანკს, ჭური ხურეს რკინას და იქ სადაც ეკიპაჟია მოთავსებული. მაღალი წნევა წარმოიქმნება, რაც ცოცხალი ძალის განადგურებას იწვევს. იგივე შედეგი აქვს ხელყუმბარის სროლას. ტანკი დაზიანებულია და მიზანი მიღწეული. მას რა მოხდა სინამდვილეში? იმ მუხას რომშევა და იქ ასყიკას ვეძახი ჩვენ რომშევა და იქ შიგნით გამავალი წყია ხო აქვს იქ კავეს შიგნიდან გავეთ გავედან შიგნიდან გავეთ ხო 6000 აქვს 3300 აქვს ტემპერატურა და ექსპედიცია ლაბორატორიაში 6000-მდე ადის იმის ტემპერატურა მუხის ტემპერატურა ხოდა იქ კაცი როგორ გადაჭებოდა სინამდვილეში ედუარდ შევარდნაძე დაჯავშნულ მერსედესში იჯდა იმღამეს თავდასხმიდან სულ ცოტა ხანში გადაღებული კადრები ცხადყოფს, რომ მერსედესმა ინერციით მართლაც დაახლოებით 200 მეტრზე მეტი იმოძრავა. კადრში ჩანს, რომ მანქანა შედაგების ეპიცენტრს სულ ცოტა 200 მეტრით გასცილდა და ის ესკორტის სხვა მანქანებთან ერთად არ გაჩერებულა. სროლის დროს სამასარაგველების ობელისკთან, როცა სროლა მოხდა, მე შევნიშნე გრიშაშვილის ქუჩიდან, კაპოზე რომ მოხდა მუხის ნასროლი, პრეზიდენტის მანქანამ ვასმერკა გააკეთა, ინერცია დაკარგა. მაგრამ ზღოლმა არ დაიბნო მაგ მომენტში და გაასწორა რული და წამოვიდა მანქანა აი თავის ინერცი წამოვიდა გრიშაშვილის ქუჩამდე. ეს კი მეორე დილითაა გადაღებული. აქ უფრო კარგად ჩანს, რომ დაზიანებული მერსედესი გრიშაშვილის ქუჩის ასახვევთან დგას, ხოლო სამასი არაგულის მემორიალი მხოლოდ ოდნავ ჩანს. იქ ცოტა თავდაღმართია და ზღოლი არ დაიბნა. და რუს ატრიალებს და ასე მორჩილება მანქანა. ეხლა იმათ იფიქრეს, რომ ალბათ აღარ გადარჩა ეს კაცი, ორი ყუმბარა მოხვდა მანქანას და ძნელი წარმოსადგენია, რომ ორი ყუმბარა მოხვდება და ადამიანი მოხვდება ადამიანი ცოცხალია. 9 თებერვლის ღამეს, როდესაც ესკორტი თავდასხმის ადგილს გაუსწორდა, ესებუას რაზმა ძლიერი ცეცხლი გახსნა. მერსედეს მართლაც მოხვდა ყუმბარტყორციდან ნასროლი ჭურვი, ეგრეთ წოდებული მუხა. მანქანას მხოლოდ ერთი ჭურვი მოხდა და არა რამდენიმე, როგორც სხვადასხვა ვერსიებშია. ეს საქმის მასალებშიც კარგად ჩანს. დაზიანებული მხოლოდ ძრავის ხუფია. 6 ტონიანმა მანქანამ ინერცია შეინარჩუნა და დიდი სიჩქარით გასრიალდა, რის საშუალებითაც ცეცხლის ხაზს ფაქტობრივად გასცდა. პრეზიდენტის ესკორტმა კი სვლა შეაჩერა და მთელი ბრძოლა თავის თავზე მიიღო. თავდამსხმელებმა ორი ტიპის ყუმბარები გამოიყენეს.
ეგრეთ წოდებული მუხა და ტანკს საწინააღმდეგო ხელყუმბარები. კუმულაციურ ხელყუმბარას სროლელი ვერტიკალურად ისვრის და ის პარაშუტის მეშვეობით შვეულად ეშვება ძირს. წვერით დაცემის შემთხვევაში ის ხვრეთს ჯავშანს და შიგნით დიდ წნევას წარმოქმნის, რის შედეგადაც ყველა იქ მყოფი იღუპება. მუხაც კუმულაციური მოქმედების ყუმბარაა. სროლისას ის ხვრეთს ჯავშანს და დახურულ სივრცეში დიდ წნევას წარმოქმნის, რაც იქ მყოფ ადამიანთა განადგურებას იწვევს. მისთვის პირველი წინაღობა იყო ავტომანქანის ხუფი, ზრავის ხუფი, სადაც მოხდა მისი ჩართვა, კუმულაციის გამოვლინება, მაგრამ ვერ მისვლა სალონზე. ვინაიდან ხუფის ქვეშ სიცარიელეში მოხდა მისი კუმულაციის ნაკადი, კუმულაციური ნაკადის გაფანტვა. საავადმყოფოდ ვერ მისვლა. ეს რო ყოფილიყო სალონთან, მოხვედრილიყო კარებში, აუცილებლად მოხდებოდა კუმულაციის გამოვლინება ბოლომდე და შეახტოდა სალონში. მოხდებოდა ამ ჯავშანის დარღვევა. სწორედ ამ შემთხვევით მა გარემოებებმა იხსნა შევარდნაძე უეჭველი სიკვდილისაგან. როდესაც მანქანა ინერციით ნელ-ნელა გაჩერდა, ვახტანგ ქუთათელაძე გადმოვიდა მანქანიდან. ტყვიები კანტიკუტად ხვდებოდა ასფალტს. იქვე რამდენიმე მეტრში პოლიციელი გარიკ სიმონიანი ეფარებოდა საკუთარ მანქანას. მერსედესი უკვე ბოლავდა, მათ მანქანიდან გადმოსვლა ძლივს მოასწრეს. ცეცხლი იყო და შიგნიდან გათბობის სისტემიდან უკვე კვამლიდა ის სამოდიოდა ჩვენი. მე აღარ გავჩერდებოდი, გამოვიხრჩებოდი და შენიშნა ბატონ ვახტანგი პოლიციის თანამშრომელი, რომელიც აი მოედანთან იდგა. კარები გაიღო და შევნიშნე, რომ იჯდნენ პრეზიდენტი და ვახტანგ ქუთათელაძე. გამოვიდა მანქანიდან და ამოეფარა თავის ზურგით პრეზიდენტს და ჩასვა ჩემ მანქანაში ნორშეს და უკანა კარები გაიღო და პრეზიდენტი ჩასვა ჩემ მანქანაში. თვითონ ჩაჯდა წინ. იქიდან მოდიოდნენ, უკვე ავტომატებით გესვოდნენ. ღმერთი იყო ჩვენი ფარული და იმ მომენტში, რომ ერთ ერთი ტყვია არ მოხდა ჩვენ მანქანას და ეხლა წამოვედით. ჟიგული კი დიდი სიჩქარით მოწყდა ადგილს. მთელი ამ თავდასხმის დროს შევარდნაძეს სიტყვა არ დაუძრავს. წინ ხომ არ იქნება კიდევ ჩასაფრება. ეს იყო მისი პირველი წინადადება. შედარებით ახლა ტერაქტზე აღარ ფიქრობდი, იმიტომ რომ დაჯაშნული მანქანით მიდიხარ და ნუ მშვიდობიანად ხარ კაცი. მე ახლა ყოველდღე ხო ტერაქტზე არ ფიქრებ. ფიქრობ რომ ერთხელ უკვე მოხდა და კიდევ ხო არ მოხდება. ბრძანესის სამთავრობო რეზიდენციამდე სულ რამდენიმე წუთის სავალი იყო. შევარდნაძის მისვლისთანავე რეზიდენცია ჩააქრეს. გამაგრეს პოზიციები და გარეთა მხარე მთლიანად გაანათეს. რეზიდენციაში შესვლისთანავე პრეზიდენტი სპეციალურ საიდუმლო ტელეფონს დასწრდა, მაგრამ ის გამორთული აღმოჩნდა. საგანგებო კავშირი გათიშული იყო. ეს უკვე სახელმწიფო გადატრიალებას გავდა. ასეთი იყო პირველი დასკვნა. მთავრობაში სრული ისტერიკა იყო. სიმშვიდეს მხოლოდ შევარდნაძე ინარჩუნებდა. გაუგნებული შინაგან საქმეთა მინისტრი, როდესაც თავდასხმის ადგილის დათვალიერების შემდეგ ბრძანისში მივიდა, შევარდნაძეს უყვებოდა, როგორ მოხდა მასზე თავდასხმა და როგორ იხსნა ის სამოხურჭე სიტყვა. კაპუჩებული ხო რა ეს ტორმოზის ისა ასხამდა მთელ გზაზე არის გასხმული ეს მერსედესი ხო იმიტომ დავტრიალდეთ კიდევაც ახლა მე იმავე ღამეს ზურაბ ეჯებიამ თქვა რომ ის და ბონდო თოდუა ცხეთამდე ფეხით მივიდოდნენ და იქიდან სამეგრელოში მატარებას გახვებოდნენ გეგმის ჩაშლის შემდეგ ისინი დაბნეულად და გაუაზრებლად მოქმედებდნენ ეჯებია და თოდუა გზაში მწვალებს გადაიყანენ და მათი ჩამოშორების მიზნით ეჯებიამ ჰაერში პისტოლეტიდან ისროლა. რის გამოც ისინი ზაჰესის პოლიციამ დააპატიმრა. იმ ღამეს ქართველმა ძალოვანებმა არაპროფესიონალიზმისა და უპასუხისმგებლობის ნამდვილი მაგალითი აჩვენეს. დაპატიმრებულები განყოფილებაში მიიყვანეს. ისინი ვერ წარმოიდგენდნენ, რომ ხელში ის ხალხი ყავდათ, ვინც რამდენიმე საათის წინ პრეზიდენტზე თავდასხმა მოახდინა. უბრალოდ პოლიციელებმა იფიქრეს, რომ იარაღის დარებაზე ცოტა ფულს გააკეთებდნენ. მათ თოდუა ფულის მოსატანად გაუშვეს, ხოლო ეჯიბია ძევლა დაიტოვეს. იმავე ღამეს თბილისის ერთ-ერთი რაიონის პოლიციამ თავდასხმაში მონაწილე ზაქარაია და ერთი ჩეჩენიც დააკავა. შეგიყვანეს ამ მილიციის განყოფილებაში და შევთანხმდით იმაზე, რომ მე უნდა წავსულიყავი ამ ჩეჩენი მეგობრის პასპორტის მოსატანად, ის დატოვეს და მე წავედი უკვე ამ მეგობრისგანაც უსიტყოდ მქონდა
ასე ვთქვათ, თანხმობა მიღებული, რომ ბინაში არიბი უნდა მიუსულიყავი და აი ჩემი თავისთვის მეშველო. რა თქმა უნდა, ზაქარაია პოლიციის განყოფილებაში არ დაბრუნებულა. თუმცა არც ჩეჩენი მებრძოლი დაიტოვეს პოლიციაში დიდხანს. 500 დოლარის საფასურად ისიც მალევე გაათავისუფლეს. ყველა ჩეჩენი ყავდა იმის შემდეგ მე საქართველოდან წინასწარ ყველა ტანკის ცხოვრებაში იყო ესენი გადახვეწილი. თავობის ხალხი და ისინი უშიშოება და ისინი და რომ გავიგე იქეთ უკვე არ შეიძლება იმათი გაყონა მაშინ დაზოება გაუკეთე აზერბაიჯანის მხარის ტერიტორიაზე და ჩვენს ვახტანგისით გაუშვი აზერბაიჯანში. ისიც ვისესხე ფული მივეცი ისე და ისე გაუშვი. 10 თებერვლის დილას შინაგან საქმეთა მინისტრი კახა თარგამაძე მოსკოვში გაფრინდა და რუსეთის შინაგან საქმეთა მინისტრს ანატოლი კულიკოვს პირადად შეხვდა. თუმცა თბილისში ხელცარიელი დაბრუნდა. გოჩა ესებუამ რამდენიმე თავდასხმასთან ერთად ზუგდიდში დამალვა მოასწრო. ყვალი არსად ჩანდა. 13 თებერვალს გროზნოში ცნობილმა საველე მეთაურმა სალმან რადუევმა პრესკონფერენცია მოაწყო და სენსაციური ინფორმაცია გაავრცელა. მან საჯაროდ აღიარა 9 თებერვალს თბილისში პრეზიდენტ შევარდნაძეზე განხორციელებული ტერაქტის ორგანიზება. Это не покушение на президента и не террористический акт. Это заранее спланированная боевая операция по уничтожению российского бандформирования в Грузии во главе с Шеварнадзе. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ ავტორი სამხედრო ბაზას, სადაც ზვიადისტებმა გაიარეს საბრძოლო მომზადება, სწორედ რადოევი აკონტროლებდა. რადოევის განცხადების გამო პრეზიდენტ მასხადოვს თავის მართლება მოუწია კავკასიაში მის ერთადერთ მოკავშირესთან. მასხადოვი თბილისიდან გროზნოში ჩასულ საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლებს არწმუნებდა, რომ იჩქერიის ხელისუფლებას თბილისის მოვლენებთან კავშირი არ ჰქონდა. გარგამაძის მსგავსად პროკურატურის წარმომადგენლებიც თბილისში ხელცარიელი დაბრუნდა. ჩეჩნეთი იმ დროს ორად იყო გაყოფილი, იყო ძალები, რომლებიც რუსეთთან თანამშრომლობდნენ, რუსეთის მხარდაჭერა ჰქონდათ და ესენიც რუსეთს უჭერდნენ და იყო აბსოლუტურად დაპირისპირებული ძალები მათთან. თვითონ ეს ჯგუფი რომ მომზადდა, ხო? აი ესე ვერ გავმიჩნეთ ჩვენ, აი ეს ჯგუფი რომელ გარემოცვაში იყო, აი ხალხი ვინც თანამშრომლობდნენ მთლიანად რუსეთთან, თუ იყვნენ ისეთები, რომლებიც არ თანამშრომლობდნენ. მაშინ, როდესაც ქართული სამართალდამცველები და პოლიტიკოსები ვაზნიანში რუსეთის სამხედრო აეროპორტის დაკეტვას ითხოვდნენ, როდესაც დაზვერვა, კონტრდაზვერვა, ოპერატიული სამსახურები, აგენტურა ფეხზე დააყენეს, დახმარებისთვის ამერიკის სპეცსამსახურებს მიმართეს, ნაძალადევის ერთ-ერთი ქუჩიდან უშიშროებაში დარეკეს და უთხრეს, რომ რამდენიმე დღე ერთი ჟიგული უპატრონოდ იდგა მათ ქუჩაზე. ნანახმა მოლოდინს გადააჭარბა. იარაღთან ერთად ტელეფონები, პეიჯერები და ეჯიბიას ბლოკნოტიც კი ნახე, სადაც ყველას მისამართი და ტელეფონის ნომერი იყო ჩაწერილი. ეჯიბიასაც მალე მიაკვლიეს. ის პოლიციის სამართველოში ყავდა დაკავებული და თოდუას გამოჩენას ელოდნენ, რათა ფულის აღების შემდეგ ისიც სახლში გაეშვა. მე აქიდან გამიყვანეს, მე ციხეში ამიყვანეს. ციხეში იფიჯეკი კიდე ორი დღე და მე დამიზახეს და უკვე ясно იყო სურათი დამიზახეს და სურათი გადამიღეს, უკვე ясно იყო ყველაფერი. სახმეზე იმდენი სამხილი აღმოჩნდა, რომ გამომძიებლები საკუთარ თვალებს არ უჯერებდნენ. მალე თითქმის ყველა იმ პიროვნების გვარი დადგინდა, ვინც თავდასხმაში მონაწილეობდა. ნაწილმა უფულობის გამო თბილისიდან გასვლაც კი ვერ შეძლო, ისე დააპატიმრეს. პრეზიდენტზე მომხდარი თავდასხმიდან 10 დღეში გოჩა ესებუამ აჯანყების დაწყებას სცადა. მან ზუგდიდში მძევლად აიყვანა გაეროს თანამშრომლები და 20-მდე შეარაღებულ პირთან ერთად ჯიხაშკარში გამაგრდა. გამსახურდიას ყოფილმა მომხრეებმა აჯანყების დაწყება ვერ გაბედეს. ძალიან ბევრი ვიმუშავე იქ მე კონკრეტულ ადამიანებთან და წარმოდგენა ჰქონდათ უფრო მეტი ვიდრე რეალობა არსებობდა ცხოვრებაში. რა იყო წარმოდგენა, რომ აი აყვება ჩვენ მთელი საქართველო, მთელი საქართველო ფეხზე დადგება. როდესაც ეს გეგმაც ჩაიშალა, მან დღეს შეაფარა თავი, ხოლო დაახლოებით ერთი თვის შემდეგ დაპატიმრების მცდელობისას მოკლეს კიდეც.
გურამ აფსანძის ბედიც მალე გადაწყდა. ის რუსეთში მალევე დააპატიმრეს და თბილისს გადასცეს. და მე დამაპატიმრა უშუალოდ ეცინის დაცვა სპონენში. სასამართლოზე აფსანძეს 9 თებერვალს მოწყობილ თავდასხმაში მონაწილეობა ვერ დაუმტკიცეს. თუმცა რამდენიმე წელი სხვა ბრალდებებით ციხეში მაინც გაატარა. გამოძიებამ ვერც იმის დამტკიცება შეძლო. ამ თავდასხმას კავშირი ჰქონდა თუ არა რუსულ სპეცსამსახურებთან. თუმცა იქვე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი არაბი ინსტრუქტორი ამზადებდა ამ ჯგუფს, მე ის გარდაიცვალა. მე ხო და ახლა რა მგონია ის არაბი მაინდამაინც რუსეთის მხარეზე იყო და რუსეთთან თანამშრომლობდა. არაფერი არ უნდა გამოურიცხოთ, მაგრამ ეს არგუმენტიც არის, ხო? ახლა იმის სასარგებლოდ, რომ აი რუსეთის ოფიციალურ სტრუქტურები ოფიციალურად არ იყვნენ ჩართული ამ საქმეში, მაგრამ რა შეიძლება ცოდნას? Ну, ახლა ეს ძალიან დასაშვები ვარიანტია. ეს ხელისუფლებაში კიდევ მეორე მოსვლის ერთადერთი გზა არსებობს, არჩევნების გზა. აი ამ გზას გადაუხვია ბატონმა შევარდნაძე. და აი ასე ძალით მოსული ხელისუფლება რო არ დათმობს და უკანონოდ მიტაცებულ ხელისუფლებას, ამის მაგალითია იმის შემდეგ ესე იგი ფასიფიცირება არჩევნების. და ამიტომ მოხდა რევოლუცია. ამიტომ ვამართლებ მე ამ რევოლუციას და ამიტომ ვამართლებ იმ სამხედრო ოპერაციას, რომელიც 98-ში ჩატარდა. 9 თებერვლის ოპერაციის შემდეგ 7 წელზე მეტი გავიდა. გამსახურდია მოქმედებისთვის რევანში ვარდების რევოლუციის სახით მაინც შედეგი. ქვეყანას სწორედ შევარდნაძის დროს ჩაეფლო კორუფციის ჭაობში. ის გამოც 2003 წელს ხალხმა ის მშვიდობიანი მეთოდით აიძულა გადამდგარიყო. ხელისუფლებიდან მისი წასვლის შემდეგ საქართველოში 13 წლიანი სამოქალაქო დაპირისპირება საბოლოოდ დამთავრდა. ხელისუფლების შესვლის შემდეგ გურამ აფსანძემ მიხეილ სააკაშვილის მთავრობაში დაიწყო მუშაობა. 9 თებერვლის ოპერაციის მონაწილეთაგან პატიონობაში კიდევ 5 ადამიანი ირჩება. შევარდნაძე საკუთარ სახლში ახლა მემუარების წერით არის დაკავებული. 90-იან წლებში მომხდარი კატაკლიზმების გამოცდილება და ქვეყნის საერთაშორისო პროექტებში აქტიური მონაწილეობა იმეც გვიტოვებს, რომ მსგავსი მოვლენები აღარასოდეს განმეორდება.